მე არ დავიწყე პირდაპირ, ეს არის ალბომის ინტრო, ეს რა ჭირი გჭირსტო. ალბათ მივაგნებ სხვა სინდრომს, რას რომანტიკოსობ. გონია რომ რეპი გიხმობს, არავინ გაბედოს დისი, ჩემ თავთან ვთამაშობ პინგ-პონგს. გინდა განახო შენ ბეთლი, ნახდი, ვინ მოგზაუროთ მაშინ დეტროიტში, მარში, ზნაჩი, შენ არაფერი არ ცოდნი რეპში, აკოპირეთ სახელები დაიყავით საყლევეთში. რას ელოდებით რომ მოხვდებით ალბათ გაზეთებში, ან და თქვენ სახეებს ნახავთ საბურთალოს ბილბორდებში. გიგიზით ბიძი საკათმეებში, ნარკუშები გიგით გაჩიურებში და გვერდში. არ მინდოდა საუბარი აგრესიულად ამეწყო, მაგრამ თქვენი შემხედვა არ სხვანაირად ვერ განვეწყვე. დავეჭვდი ბჭყალებში, ყველა მან გყავდათ ბოზი, ყურია ბულბულატორი და ეს ტრეკია ბოზნი და ჩვენ ყველაფერი ხოჭი, დონგად და მშვიდად მივიღეთ ჰიპ-ჰოპის პერედოზი. ვიშოვეთ ჩვენთვის მაყუდი და ცოტა ვისკიც მოვსვით, სულ ვაშკაცურად ბიძი მერე გავერიეთ ბრბოში. თქვენ პროექტს აქვთ ვიური, არავის გააჩნია მტკიცე აზრი, მაგრამ დიული, მანჯიური, შიგით გათალასანია გიული. კიდე ვინ იცის რამდენი სირი გაამზიურეთ. წრიული კრუგი წლიურად და დაყიალობ დაწანწალებ წრეზე. ხვდებიან ბარი გობაზე, ბებრები კაპეზეზე. დაჟე ბოლოს პერსონაჟიც გიყავდათ ბიბლიური, ფეხბურთელი სკარფეისი, გაგარინი, იური. ასე გადაგივლით იჭით პოეზიურით, ხასიათი კი მაქვს წაფრი მძლავრი ირონიული. როგორც უცხო სხეულივით ციური მისტიური ვარ, მასტერი ჩემი საქმის მაქვს სისხლი ბავარიული. ჩართება ვაროტნიგი, ჩართე ავარიული, არსად არ ეიბლანდო, ლიზი გუსტვა მზიური. იმ მომენტში ვეცი კაცი რომ მეხება ჩემს გავარ კლესავით და ვიკრიჭები. ნახე რა თქვა ჩემზე. 20 შვილი ვიყო და მინდა ეგ ლირიკაში, flow slash ტექნიკაში, შუერ ვიქნებით ბარი ბარში, პანიკაში, ხარ უკნიდან არა ვინ დაგიკრა ტაში და რომც დამიდგე პირში მოგცემ იქვე კაცობაში საბოტაჟი. არ ვეხები ყველას რესპექტი ერთეულებს, მუხიანს და ბებრებს და ბლაკნოიეულებს. ვინ ჩემსავით აზრებს და არ ვეულებდა და ამ პუბლიკანთა კლოუნადას და არ ვევდა. არ ვიცი მე მასიანი რას ხოდი და კონტრა, მინდა ყლე არტისტები და ვასამკუთხედ ბერმუდო. დისი კი არა ბიძი 911 ჯერ მოხვდა, მინდა ჩემპიონ კურდღელს ორივე ყურში შევუდო. თქვენ ხართ ენრის ეხუდო და შეხვდათ დვალიშვილი, აჭადოსნური მუხუდო და ხელი გამომიშვირე. პაშტი ჩემი ძმაგაცია, ჩემი პროდიუსერი, ვიყავით პიანები, თქვენი შეჭმა რომ დავაპირეთ. ანუ როგორია ინტრო, როგორი იქნება ალბომი, ანუ ტექნიკის ლირიკის ფლოუს ავტოსადგომი. ვცდილობ დემონსტრირებას, ვცდილობ ხალხი ვაბაუნსო, მინდა სირებს ამ ალბომში 10 ჯერ დავურაუნდო. ზუსტად იმ სტილით შეგიძლიათ თქვენ რომ გეზიზღებათ, იქნება ეს აღმოჩენა, ეს იქნება მიგნება ბოდიში, მაგრამ ერთმანეთის ცოლებზე გიდგებათ. სწორედ ამიტომ ნარაუნი არავინ დაგიდგებათ. მე თქვენს კვალ და კვალ დავდივარ და თან და თან, გონებას ძალას ვატან, მაგრამ ვერ გხედავთ სად ხარ. Extra.